მოგესალმებით გოგოებო. დღევანდელ ვიდეოში არ გავკეთებ მაკიაჟს, უბრალოდ მინდა ერთ-ერთი კოსმეტიკური ბრენდის მიმოხილვა გავაკეთო, რომელიც ძალიან მომწონს. მინდა ეს არის არტისტრის კოსმეტიკა. მე მგონი სწორად ვამბობ. მომაქვს ტონალური კონსილერი, ჩდილები, პუდრი, ხვიერი პუდრი, მინერალური პუდრი და ასევე ფუნჯი. და რიგიკოპტ გაჩვენებთ ხუთი პროდუქტ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს კოსმეტიკური ბრენდი არის ამერიკული და როგორც ვიცი, ეს არის ქსელური კოსმეტიკა, როგორც ორიფლეიმი, ფაბერლიკი, რომ საკმაოდ ძვირი ღირს ამერიკაში და რუსეთში. ხერდოთ ამერიკულ საიტებზე ძალიან ძვირი ღირს, რომ ვნახე. ძალიან გამიკვირდა იმიტომ, რომ ჩემმა დამაჩუქა ეს პროდუქტები, რომელიც შეიძინა თბილისში ამერიკულ მაღაზიაში. თუმცა ამ ქვეყნებში მაღაზიაში არ იყიდა. ამიტომ ცოტა გამიკვირდა, ვერ გავიგე რა ხდება. არ ვიცი, ისიც ვიფიქრე, შეიძლება პატენტი არის, მაგრამ აქ აწერია Made in Canada, აქ აწერია Made in USA, ანუ USA და პრინციპში ყველგან ასე აწერია. Made in USA, ხო, აი Made in USA წერი. Made in USA, ვიცი, უკვედავთ თუ არა, მაგრამ ასე აწერია და არ ვიცი, პატენტია თუ არა. აი ტონალური კი ნამდვილად საეჭვო, რადგან ჩინური იეროგლიფები აქვს. მაგრამ თვითონ კოსმეტიკა ძალიან ხარისხიანი და ძალიან მომწონს. მაგალითად, აი კარგი კონსილერი შეონდა, ძალიან რთულია ამ ფასში. ზუსტად არ ვიცი რა ფასად იყიდა, მაგრამ ვიცი, რომ ძალიან იაფად იყო ამერიკულ მაღაზიაში. თბილისში არის ასეთი მაღაზიები ბევრი, იქ იყიდება ასევე ამერიკული ტანსაცმელი, რომლებიც ასევე ძალიან იაფი ღირს და აი ეს კოსმეტიკა, რომელიც რა ვიცი, მე ძალიან მომწონს. ხო, და რას ვამბობდი, კონსილერი ძალიან კარგია, ძალიან კარგი დაფარვა აქვს და დიდხანს ჩერდება. არ მაქსიმალურად არ ჯდება მიმიკურ ნაოჭებში. თავიდან როდესაც წავისმევ, ერთ 10 წუთში ჯდება, მაგრამ ისეთი გასწორების შემდეგ უკვე აღარ. ხელი დღემ შენივით გამოიყურება. და აი ეს პუდრი, ჩემი საყვარელი პუდრია, რადგან აქამდე რომელიც მქონია, ყოველთვის ძალიან მიშრობდა კანს და კანი მეკერცლებოდა ხოლმე. არ ვიცი, მიშრობდა ძალიან და აი ეს პუდრი, არა, ეს პუდრი ძალიან მაგარია. და ცხოვრებაში ძალიან მიაფიქრდა. არ ვიცი, გაგეცნება თალბოთ, მაგრამ ხუთვარამდე ღირდა ეს პუდრი. მგონი 3-დან 5 ლარამდე ღირდა საწყოთ და ასევე ეს კონსილერი ჩემთვისაც ზუსტად აღარ ახსოვს, მაგრამ საწყოთ 10 ლარამდე ალბათ ღირდა. ასევე ეს წენები, ეს წენები ძალიან მიყვარს. თანაც ეს ყველა 4-ვე ფერი ძალიან კარგია ყოველდღიური მაკიაჟისთვის, გადასარევი ფერებია. და სხვათა შორის დღეს ამ პროდუქტების გამოყენებით გავიკეთე მაკიაჟი და ეს წენები მისია ეხლაც, რომელიც ძალიან მოწონს, ძალიან რბილია და აი განსაკუთრებით აი ეს მიყვარს, ძალიან ფერიც გადასარევია უბრალოდ. გაჩვენეთ ხელზე თუ გამოჩდება. ეს ვარდისფერი თვალის ჩრდილი არ გეგონოთ, ეს არის რუმიანა ლოყებისთვის და ძალიან კარგი ფერი. აი არ ვიცი, ჩანს თუ არა, მგონი ისე კარგად არ ჩანს, მაგრამ თვალზე უფრო ლამაზად ჩანს. მადლობა ლაპარაკო ბავშვს ძინავს, არ მინდა რომ გავახვიწო და ის კარგად ვერ გამოხატავთ ჩემს აღფრთოვანებას. ოიმე, გაიღვიძე. ჩემო გოგომ გაიღვიძე და ახლა შემიძლია ხმამაღლა ვიღო. რა შეეხება ამ ტონალურს, რომელსაც საეჭო იეროგლიფები აქვს, ამის მიუხედავად ძალიან მომწონს, იმიტომ რომ კარგი დაფარვა აქვს და კანზე თხლად ისმევა, თითქმის არ ჩანს. არ ვიცი, ხალბათ ჩემი კამერა ისე კარგად ვერა ჩვენებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს სახეზე სწორედ ეს ტონალური მისია. მე მგონი ნორმალურია. თავის ფასთან შედარებით ნორმალურია. მაგის თქმამდე. და აი ესეთი პატარა
არტისტრის და ესეც პატარა არტისტრის ფუნჯი, რომელიც ძალიან ყელია. მას უყენებ ქვედა ქუთუთოს შესაღებად. თქვენ ძალიან სკელ ჭრილს არაკეთებს თვალს. როგორც უკვე გითხარით, ეს პროდუქტები ძალიან ხშირად არის ხოლმე ამერიკულ მაღაზიაში. უკვე ფასი არის ძალიან იაფი შედარებით ამერიკულ საიტებთან და ასევე რუსულ საიტებთან. ხარისხი ძალიან კარგია და მე ვერ გავიგე რა ხდება, მაგრამ ინტერნეტში არტისტრის რივიუს ვიდეოს ქვემოთ მოყარი ერთ-ერთ კომენტარს თვალი, სადაც ეწერა, რომ საქართველოში ამერიკიდან გზავნიან ჰუმანიტარულ დახმარებას ამ კოსმეტიკის სახით და ამიტომ იყიდება ასე იაფად საქართველოში. არ ვიცი, თქვენ თუ იცით, ჩუბა დამწერეთ, მაინტერესებს რა ხდება. ეს პროდუქტი მე ძალიან მომწონს, მიხდება. არანაირი ალერგიაც არ მაქვს მასზე და რამშულობა აქვს ფას. პირიქით ეს ხომ ძალიან მაგარია, რომ ძალიან იაფი პროდუქტია. მითმეტეს ეჭვი მაქვს, რომ ეს მართლაც არ არის პატენტი, რადგან აი აქ გარკვევით წერია Made in Canada, Made in USA. ვიმედოვნებ, რომ ეს ვიდეო ვინმესთვის სასარგებლო იქნება. მე კი გემჩნდებით მომავალ ვიდეომდე და დამწერეთ თქვენი კომენტარი, გამოიწერეთ ჩემი არხი და კარგად.